სცენაზე მინდა თხოვონ ჟურნალისტ ხალბატონ ლეილა ნოდიას. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩემ სცენარს, ჩემ კოლხეთს, კოლხი ასული, გადახლავა თამაშიდან. სუჯუნიდან, სადაც კომპაქტურად ცხოვრობდნენ ქართველი ებრაელები და რომელსაც უძღვენი წიგნი სუჯუნელი ებრაელები. იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როდესაც ჯემალი გაჩნდა ქვეყანას. როდესაც ჯემალი გაჩნდა სენაკში. სენაკის სკოლა დაამთავრა. მისი პედაგოგი, ეფიანი, ცნობილი ადამიანი, რომელსაც ყოველთვის ახსენებდა. მე ბედნიერება, რომ ჩემი წიგნის რედაქტორი გახლდათ, ბატონი ჯემალი, და მისი ბოლო ხელი შევლება სწორედ აი ეს იყო. მე ისრაელში 11-ჯერ ვარ დამყოფი და აქედან 3-ჯერ მის საფლავზე ვარ ასული. ისრაელში მისი მეუღლის, მანანას ძმის ოჯახში, ის აგადა, რომელსაც აქ ახსენებდა ბატონი ჯემალი, მიმიღია ის აგადა და ვიცი, როგორი წმენა, როგორი დამოკიდებულება აქვთ მათ აი ამ იუდეურ რელიგიასთან. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ებრაულად ძალიან კარგად ჟღერს: ადონაი ელოენო, ადონაი ეხად. ღმერთი ერთია. ჩვენ ერთი ღმერთი გვყავს, ოღონდ სხვადასხვა მიმართულებით ეთაყვანებით მას. და როდესაც ისრაელში ავდივარ და მე იქ ქართველ ებრაელებს ხედავ, ქართველ ებრაელებს ვესაუბრები, თქვენ წარმოიდგინეთ, იქ მეორე საქართველო, პატარა საქართველო აქვთ. ჩვენზე უფრო კარგად აქვთ შენახული ქართული ენა, ჩვენზე უფრო კარგად საუბრობენ, მღერიან, ცეკვავენ, კერძები ქართული, ყველაფერი ქართული და გარემო არის საოცრად ქართული. და დღესაც ვარიშზე, სადაც იძინებენ ისინი, რა თქმა უნდა, როგორც პოეტმა თქვა, რამდენი ისრაელში დავიძინე, იმდენჯერ სიზმრად საქართველო ნახე, დღესაც ცრევლიან ბალისზე ეღვიძებათ. ეს საქართველოს მონადრებაა, ეს საქართველოს სიყვარულია და ეს სიყვარული სწორედ აი ამ მიწიდან, ქართული მიწიდან აყვათ მათ. და ერთ-ერთი, რომელიც აი ასეთი სიყვარულის მატარებელი ადამიანი იყო, ეს გახლდათ ბატონი ჯემალი. და არ შემიძლია ახლა აქ არ თქვა, არამარტო ბატონი ჯემალი, სოსო სეფიაშვილი აქ ალბათ ძალიან ბევრმა იცის, სენაკის მკვიდრი გახლდათ, რომელსაც არაჩვეულებრივი წიგნები არ გაუწევია. მისი წიგნები ორტომეულად გამოიცა, სოხუმის დაცემის ამბავს ისე კარგად აღწერს, არა მგონია სხვა შესადარი წიგნი გამოგძებნო აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით. და ეს წიგნი დღეს თითქოს დატყვევებული ვითარ, რატომღაც არ არის გავრცელებული, თორემ საქართველოში ჩამოტარილია მისი 1000 ეგზემპლარი. არ ვიცი, ალბათ სენაკში მერე დაინტერესდებით. ძალიან, ძალიან კარგი წიგნი გახლავთ. გაქცევა არსაიდან. გაქცევა არსაიდან, დიახ, ძალიან კარგი წიგნია. მე რუსთაველის საზოგადოების პრეზიდენტი გამომვიდა აქ და არ მინდა ძალიან ბევრი ვისაუბრო, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ ისრაელში, როდესაც 850 წელი შესრულდა შოთა რუსთაველი, ჩვენი გენიის, ჩვენი უდიდესი პოეტის, პირველი პოეტის, საქართველოში რაც არ იყო ისეთი პერიოდი, რომ აღნიშნულიყო. და თქვენ წარმოიდგინეთ, ისრაელში ავედით რუსთაველის საზოგადოების დელეგაცია და ისრაელმა გადაიხადა ბატონი დავითი დავეთანხმება შოთა რუსთაველის 850 წლისთავი. ეს იყო მართლაც ძალიან დიდი ამბავი, რადგანაც იქ რამდენიმე ქალაქში აღინიშნა აი ეს დღესასწაული. და მინდა გითხრათ, რომ რუსთაველის ბიუსტი დღეს ამშვენებს კირიათ თიალიკის ერთ-ერთ სკვერს. ეს საერთოდ ისრაელში ძეგლების დადგმის და ეს ბიუსტების დადგმის ნაინდვე დიდი ის არ არსებობს ტრადიცია, მაგრამ ქართველმა ებრაელებმა შეძლეს ეს, რომ ერთ-ერთ ჩრდილოეთის ერთ-ერთ კარგ ქალაქში დღეს არსებობს ესეთი ბიუსტი, დგას.
ერთ რაღაცას შემეხები და მეც აღარ შეგაცხებთ, იმიტომ რომ ძალიან მეგონი გამიშიტა მოგვიდა სტუმრებს საუბარი. როდესაც ისრაელში გახდით ბატონი ჯემალის სამყართან, იქ ასეთი რაღაცა ვთქვი. ბატონი ჯემალი რომ აღსრულებული იყო საქართველოში, მას აუცილებლად რომელიმე პანთეონში მიუჩენდით ჩვენ ქართველები სამუდამო განსასვენებელს. იქ ასე ითქვა, რომ ბატონი ჯემალი თითეული ქართველის, თითეული ებრაელის გულშია. დიახ, ბატონი ჯემალი ჩვენ გულშია და მე მეხარია, რომ დღეს ჩვენ ყველანი მის დაბადების დღესე შევიკრიბეთ და აღნიშნეთ ეს. დიდი მადლობა სენატის ხელმძღვანელობას, დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ ირმა კუპრეიშვილს, რომელმაც თავიდან საწყისი იყო ის, რომ აი ეს გაკეთებულიყო, ჯერ სკოლებში ჩატარდა კითხვა, შემოქმედებითი საღამოები ჯემალ აჯიაშვილის პოეზიის და შემდეგ დაგვერვიდა დღევანდელი დღით. უღმესი მადლობა ბატონ ვახტანგ გადელიას და საერთოდ სენაკს, სენაკელებს. უღმესი მადლობა.